ეს არის მოკლედ შტეფცელზე შეერთებული დამტენი უკვე, რასაც ვაგზავნი. ეს პოვერი ანთებს, ეს მონიტორი ესე აჩვენებს 16 ამპერზე როა, ჯერ ჩართული არ არის. ეს არის ამის პისტოლეტი. და ეხლა გაჩვენებ როგორ ერთდება მანქანაზე. აი ესე აღებს ღილაკის დაჭერით. ესე შევაერთებთ. გადადის ლურჯზე, გადადის მწვანეზე. ეს ნიშნავს, რომ დამტენმა დატენვა დაიწყო. აი ეს ღილაკი არის გამხსნელი, ერთი დაჭერით პორტს აღებს, ერთი დაჭერით მერე შეგიძლია დააჭირო და გამოაძრო. გამთიშველიც არის. აი აქ უკვე ნახე, აჩვენებს, რომ 16 ამპერზე იტენება მანქანა და კილოვატობა და ასე შემდეგ. ასევე ეხლა თვითონ დამტენს გაჩვენებ. აი შეხედე მაჩვენებლებს. დენი რამდენი მოდის, რამდენი კილოვატით იტენება, რამდენი ჩადის, რამდენი ხნის ჩართულია, პოვერი ანთია, ჩარჯე ციმციმებს. ეს არის ამის მაჩვენებლები ჩართული, ესე მუშაობს. ეს 5 მეტრია კაბელის სიგრძე. გათიშვით კიდევ ანალოგიურად როგორც ესე ღილაკს აჭერ, აქაც ერთხელ დააჭერ ესე, დააფიქსირებ და გამოვაძრობ. მერე პორტი თავისი დაიკეტება.